ქალი როიალთან გრძნობამ გაიტაცა. თითებს ანავარდებს ნაზად კლავიშებზე ბახი და მოცარტი ქალმა აატირა, როცა მელოდიამ ჟღერა დააპირა. მისი მოძრაობა იყო უნაზესი. აკორდების ხმაზე გული იწვებოდა გულში, ოცნებები მაშინ ჩაისახა და სიცოცხლე კიდევ ერთხელ იწყებოდა დროის მატარებელს ნებით გავეკიდე. იმ ქალს როიალთან კვლავ ფიქრებში ვხედავ მაშინ ის წუთები რისთვის მივატოვე ფიქრის მიტოვებას. ეხლა ვეღარ ვბედავ წარსულიდან ამყვა ძველი სურვილი და მელოდიის დაკვრა მინდა იმ თითებით დროის მატარებელს აღარ გავყვები და ვიმოქმედებ მხოლოდ გულის მითითებით ისევ მაგონდება ქალი როიალთან. გული აკორდების დაკვრას ელოდება ერთხელ თუ დაკარგავ წამებს ნეტარების მერე არასოდეს აღარ მეორდება. ქალი როიალთან ძნელი საგრძნობი, მის სულს ზიარებად თუ აქვს ტკივილები. ბახიც, ბეთჰოვენიც გრძნობის აკორდია თუ კი წამები აქვს ზევდის მივიწყების. ქალი როიალთან არის უნაზესი, დროის მატარებლით ცადე, ვერ დაიჭერ. ბროლის თოჯინაა ზედმეტ მოქმედებით არ გაგიკვირდეს რომ სულ მთლად შემოგიტყდეს. ქალი როიალთან სურვილს გაგიმძაფრებს, შენს ძველ მოგონებებს თვალი გადაავლო. ისე ძლიერ იგრძნობ ზამთარს, გაგიმარტებს დროის მატარებელს, ოღონდ არ გაასწრო. ქალი როიალთან მუდამ გაგახსენებს ერთად გატარებულ გრძნობის პერიოდებს. თუ კი დავჭირე, უნდა გაუფრთხილდე ერთხელ ნათქვამ გრძნობას აღარ გიმეორებს. ქალი როიალთან ძნელი საგრძნობია, თუ კი დაამჩნიე მის სულს ტკივილები, დროის მატარებელს ცოტაც თუ ჩამორჩე, მერე დრო გეწყვება, მისგან მივიწყების.